სურამის ციხის ფსიქოლოგია, ფსიქოლოგიური ანალიზი და გარჩევა მინდა შემოგთავაზოთ. სპეციალურად არ გადავიკითხე ეს ნაწარმოები, სკოლაში მაქვს ოდესღაც ნასწავლი და მას მერე ალბათ ამომიტივტივდა რამდენჯერმე სადღაც რაღაც შეხება მექნებოდა, თუმცა კაი ხანია ესე აღარ გავცნობივარ და ზუსტად ამიტომ არ მინდოდა რომ ეხა წამეკითხათ ახლიდან. ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ის შთაბეჭდილება, რაც დამრჩა, როდესაც წავიკითხე. ამიტომ შეიძლება ეხა ძალიან ზუსტი არ ვიყო, როდესაც გავარჩევ. სამაგიეროდ ის ფენომენი და ის სიცხადე იქნება, თუ რა ჩამრჩა მე ერთ ინდივიდს ამ ამბიდან, როდესაც სკოლაში ეს ვისწავლე. მახსოვს, საკმაოდ დაბალ კლასებში ვისწავლე, მეორე კლასში შეიძლება, ან მესამეში უფრო ზევით არ ამგონია. და მახსოვს მასწავლებელი ბუნდოვნად, ვინ იყო ისიც აღარ მახსოვს, იმდანაც პატარა ვარ, მაგ მოგონებაში, თუმცა მახსოვს როგორ მოყვა ეს სურამის ციხის ისტორია და მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა და ესე მახსოვს, რომ ძალიან როგორ გითხრათ, ვითომც არაფერი ისე მოყვა. ხო და თითქოს ამართლებდა, იცი, ამ დედის საქციელს. არ ვიცი, ვისაც არ გახსოვთ, უცებ შეგახსენებთ სურამის ციხეში რა ხდება, რომ რაღაცა ციხეს აშენებენ სურამში და აქვთ ესეთი რწმენა წარმოდგენა, რომ თუ აქ ჩააყოლებენ ვინმეს ამ ციხეში, ამ შემთხვევაში ციხე მყარი გამოვა. და ის გაუძლებს ბევრ რამეს და ამიტომაც ეს ვიღაცათან უნდა იყოს ბავშვი და იქ ვიღაცა ქალი დგას, პატარა შვილი ყავს გვერდით და ეტყვიან რომ მოდი შენი შვილი ჩავაყოლოთო და ეს რაღაცა არ ვიცი სოფლის კეთილდღეობისათვის გაწირავს თავის შვილს და ჩააყოლებს და ის იქიდან ეძახის რომ დედა მიშველე, ესე რაც მახსოვს, შეიძლება ზუსტად არ მახსოვს და ჩემი ფანტაზია ურევია, როგორც ბავშვის, არ ვიცი. მე ამ ლაივს რომ მოვჩები, ერთი უნდა გადავიკითხო. მე ასე მახსოვს, რომ ის ეძახის, რომ დედიკო მიშველე და დედა ზურგ შექცევით დადგება და ტირის და უყურებს, როგორ ასე ზურგიდან ხდება, რომ აყოლებენ მის შვილს აი ამ საძირკველში, კლავენ ფაქტიურად ბავშვს. და ითვლება, რომ აი ამ რაღაცა ხელშეწირვით, რომელიც ამ ქალმა გაიღო, რაღაცა ვაჟკაცურს აქციელად ითვლება ეს, რაღაცა ანდასაფასებლად და ეს ციხე უფრო მყარი აიგებაო. ხა ისტორიულ ფენომენს არ მოვყვები, ჩვენ ვიცით, რომ ქართულ კულტურაშიც იყო, რა თქმა უნდა, ესეთი ხელშეწირვის კულტურა, სამწუხაროდ. ბევრ სხვა კულტურაშიც ყოფილა. ეს არის ერთ-ერთი ზუსტად ის გადალახვადი და გადასალახი რწმენა წარმოდგენები, რომელიც სამწუხაროდ ადამიანებს ჰქონდათ ხოლმე. და ისიც ვიცით, რომ ინკებში და აცტეკებში საერთოდ საუკეთესო ქალვაში წირავდნენ ღვთაებას და იყო ერთი ამბავი მოკლედ. რაღაცნაირად ადამიანს ხელშეწირვა მიაჩნდა დაზღვევად, თავდაცვად, სამყაროსგან. ესეთი სამწუხარო ამბავია და აქაც ეხა სიმბოლურად მოდი ჩავწუდეთ ძალიან მარტივად. მე არ მიყვარს რაღაცა გართულება ხოლმე იმისა, რაც არის. რა არის ციხე? ციხე არის თავის დაცვა მომხდური მტრისგან. რატომ ვაგებთ ციხეს? იმიტომ მტერი მოსულა და გამოგვიცდია, როდესაც ციხე არ გქონია, რას გვიშურება მტერი, ხო? ამიტომაც დაცვას რა თქმა უნდა ექცევა მნიშვნელობა. და რაღაცნაირად ეხა ფსიქოლოგიურ ჭრილში რომ გადმოვთარგმნო ძალიან მარტივად, ადამიანებს ძალიან ხშირად გვაქვს ესეთი წარმოდგენა, რომ ვინაიდან რაღაცები გვეტკინა ხოლმე, აღარ გვინდა რომ გვეტკინოს ხოლმე. თითქოს ესეა მოწყობილი, რომ გაიზრდები, რაღაც ისე უნდა დაჭკვიანდე ადამიანი, რომ აღარ გეტკინოს. აი შენ თვითონ ისე უნდა იცხოვრო და ისე უნდა იყო, რომ ტკივილი აღარ მოგადგეს. და ეს წარმოდგენა ეხლა რაც აღწერი, რა თქმა უნდა, არის ცრუ და მცდარი, ეს ვერ იქნება. ჩვენ დედამიწაზე ვცხოვრობთ და ჩვენი რეალობა არის მტკივნეული. რაღაცები იქნება მტკივნეული გამოცდილებები, თუმცა რა კი დღეს აქ ამჟამად ვართ ცოცხლები მე და შენ, ვინც ახლა მისმენ და სხვა ხალხიც, ნიშნავს, რომ ჩვენ ტკივილისთვის გაგვიძლია, გადაგვილახია რაღაცნაირი გზებით ამომძვრალ ვართ ნებისმიერი რთული ტკივილიდან, ხო? ამიტომაც შეგვიძლია კიდე ამის გაკეთება და შესაბამისად ისეთი საშიშიც არ არის მომავალში ტკივილი, რაც შემოგვადგეს, როგორც შეიძლება ფანტაზიით წარმოვიდგინოთ. და თუ ფანტაზიით წარმოვიდგენთ საშიშროებას და ტკივილს, მაშინ ძალიან დიდი თავდაცვა წინასწარ დაიწყებს აშენებას ჩვენში, ხო? და ვაკეთებთ კიდეც ამას. ეს ბავშვობაში რაღაც ტკივილები მოგვადგა და ჩვენი ფსიქიკა, რა თქმა უნდა, აშენებს თავდაცვის ციხეებს. რომ ის კი არა
თქვათ აქ დამჟამოთ რომ დადგება გამოწვევა ვუპასუხო და ვენდო ჩემ თავს რომ ვუპასუხებ არა უნდა ავაშენო ციხე რომ აღარც მოხდეს საერთოდ ეგ ჩემსა და თავდასხმელს შორის იქნება დიდი კედელი ხო და ეხლა რა ხდება საინტერესო სიმბოლიკა დევს რომ აი ბავშვი უნდა შეწირონ და ჩააყოლონ აქ და რომ ამას დედა აკეთებს ხო და რა ხდება ხოლმე ხა დედა საერთოდ და მშობლები რას ცდილობენ ადამიანის ცხოვრებაში რომ ის დაიცვან რომ ის იყოს უსაფრთხოდ რომ ის და დასაწყისში ეს გასაგებიც არის ხო რომ დაიბადება ბავშვი და არის უსუსური რაღაცნაირად მას დაცვა რა თქმა უნდა სჭირდება ამას ცხოველთა სამყაროც აკეთებს და ადამიანთან სირთულე იქ არის რომ ვინაიდან მას გონება განუვითარდა მხოლოდ ინსტინქტით აღარ ქმედებს მხოლოდ ინსტინქტით მაცხოვრებელ ცხოველებში შინაგანი კონფლიქტი არ ხდება იმიტომ რომ ინსტინქტი რაც არის იმას კარნახობს და მორჩა ცხოვრობს ასე და ადამიანს ინსტინქტის გარდა აქვს ტვინი ხო სადაც არის მოთავსებული ეს რაღაცა სხვადასხვა პრინციპები რწმენები აზრები ფიქრები ბევრად დიდი გონიერება აქვს ვიდრე ცხოველებს და ეს წარმოქმნის კონფლიქტს ინსტინქტებსა და ამ გონიერებას შორის ხშირად და აქედან გამომდინარე ეს გონიერება რას ამბობს რომ დავიცვათ თავი დავიცვათ ეს არის დამცველობითია ამიტომაც არის ადამიანმა ყველაზე კარგად დაიცვა თავი დედამიწაზე და ყველაზე მეტად გამრავლდა ხო ძუძუმწოვრებს შორის იმიტომ რომ ბევრად მეტი განსჯა და ჭრეტა შეუძლია ხო და ასე ადამიანი რაღაც ასაკში დაასკვნის ეს გავრცელებული რწმენა წარმოდგენაა რომ თუ მე მტკივა ესე იგი რაღაცას არასწორად ვაკეთებ და ამიტომ ეხლა მოდი ისე გავაკეთებ და ისე ციხეს ავაშენებ რომ აღარ მეტკინოს და ეს კარნახი და ეს იმპულსი არ არის როგორ გითხრათ, მხოლოდ მისი დასკვნა. ეს ცოტა ისიც არის, რაც მშობლისგან ისწავლა, იმიტომ რომ მშობელი კი ცდილობს ხოლმე, რომ ბავშვები დაიცვას. რა თქმა უნდა, იმ ასაკში ეს ნორმალურია, მაგრამ მერე რაღაცა ასაკის იქით უკვე მშობელი ამეტებს ხშირად, იმიტომ რომ მოწყვეტილია ინსტინქტს და გონება კი სულ დაცვას კარნახობს და იცავს თავის შვილებს, იცავს და ბევრი მოსდის. და რა გამოდის აქ? ნახე, ოღონდ ეს არაცნობიერად ხდება. ეხლა რა არის ცნობილი? ბავშვი როდესაც იბადება, იქიდან გამომდინარე, რომ მას ეს ინსტანცია ჯერ თავის თავშივე არ აქვს, რომ თავი დაიცვას, ის რაღაც ლაღია, თავისუფალია, სიცოცხლის იმპულსია, იქ განვითარება, წინსვლა, უშიშრობა. აი პატარა ბავშვები ძალიან ის არის მოსაფრთხილებელი ამბავია, სახლიდან გადიან ხოლმე და ესე მიდიან და იკარგებიან, ხო? ძალიან საფრთხილოა ეგ ასაკი. 2-3 წლის ასაკში მას შიშის გრძნობა ზოგჯერ არ აქვს საერთოდ. აი ეს დადის რა რაღაცნაირად სამყაროს მოევლინა ყოველგვარი დაცვის გარეშე, იმიტომ რომ მაგასაკში ხა დაცვის ფუნქციას რა თქმა უნდა მშობელი ასრულებს. ხო და მერე რო იზრდება ეს ბავშვი და უკვე თვითონაც რო შეუულია თავის დაცვა წესით და რიგით ნასწავლი აქვს უკვე ეს დიდი მადლობა იათაკ მადლობა მერე უკვე ხანდახან ესე ხდება, რომ ინსტინქტი ჩახსნილია, ძალიან დიდი დოზით არის ჩახსნილი და უკვე მშობელი გადადის ზემზრუნველობაში და ზედაცვაში ამ შვილის. და რა ხდება აქ გაუცნობიერებლად, რომ აი ეს ბავშვი, რომელიც ამ სამყაროში დაიბადა იმისთვის, რომ სამყარო შეემეცნებინა, ეზარდა, მომავალი შეეგრძნო და ასე შემდეგ, აი ამ დაცვის ციხის ქვეშ იქნება ჩაყოლილი და ჩამწყდეული და მკვდარი და შეეწირება ამ თავდაცვას. და ეს პირადი ტრაგედიაა უკვე. ეს მშობელი თავიდან თუ გარეთ იყო, ახლა უკვე ფსიქიკაშია ჩასახლებული. და ადამიანის ფსიქიკაში იქ მოცემული ინტროეცირებული ასეთი შემზღუდავი და ფსევდოდამცველობითი მშობელი რას კარნახობს ყოველთვის, რას უკარნახებს, ის რა თქმა უნდა უკარნახებს, რომ იყოს დაცულად. რომ არ გარისკოს, რომ ააშენოს ციხე, ეს გაუცნობიერებლად ხდება. ეს ციხე იმისთვის, რომ მტრებმა ვეღარ ატკინონ და ვეღარაფერი ესეთი ვერ შეეხოს მას, მაგრამ ვინაიდან ზედმეტი მოსდის. თორემ მე არ ვამბობ დაუცველები უნდა გადაცვიდეთ მეთქი რაღაცა ცხოვრების მორევში და დაიხრჩოს ადამიანი, ამას არ ვამბობ, ხო? მაგრამ ზედმეტი მოსდით ამ ციხის შენება, შეიძლება მშვიდობიანობაა, შეიძლება არაფერი არ ხდება და ადამიანი მაინც ციხიდან იყურება სამყაროში. ჩარჩენილია ეს ციხის განცდა და ამ დაცვითი ციხიდან უყურებს ვინ მოვიდა, რა მოხდა, რაღაცას ხوار მიპირებენ აი ამ იმაში ამ მდგომარეობაში და სანამ ციხეს ესე აგებს გულმოდგინეთ, ვინ ჩაყვება ამ ციხის საძირკოს და ვინ ეწირება მისი შინაგანი ბავშვი.
რომელიც იყო სიცოცხლის ხალისი და სიხარული და ეხვეწება ეს ბავშვი რა ტირის ხო და ზურგი აქვს შექცეული მას თვალი აქვს არიდებული მას და პარადოქსია რომ გარედან მოსულ ტკივილზე ადამიანი ცდილობს რომ თავი დაიცვას და ამ დაცვაში თვითონ ტკენს თავის თავს ისე და იმარხავს თავის შინაგან ბავშვს ისე რომ გარემტერი ამას ვერასოდეს გააკეთებდა გარედან მოსული ტრავმა და ტრაგედია ამხელა ტკივილს და ზიანშება ვერ მიაყენებდა მას და ზუსტად ეგ სიმპტომატიკა არის შინაგანი ბავშვი თუ ტირის და ის თუ არის ცუდად და დათრგუნულია აშენეთ ციხე რამდენიც გინდა რაღა აზრი აქვს ხო და აი მახსოვს რომ ესე ჩამრჩა შეიძლება ზუსტად ახლოს არ ვარ ეხა ტექსტთან და ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და მახსოვს რომ არ ვიცი აი რაღაცნაირი გაორება მომივიდა შიგნიდან ეხა მახსენდება რომ თან გონი თითქოს რაღაცნაირად შემოვიდა ინფორმაცია რომ ხო აბა რა ესეც უნდა მოქცეულიყო ეს დედა ეხლა ეს ციხე რო აშენდება ამდენი ხალხი იქნება დაცული ხო მთელი სოფელი და მთელი ქალაქი იქნება დაცული და დაეჩაყვეს ეს ერთი ბავშვი და სადღაც აქ შეიძლება წავიდეთ იმ ფსევდო რაღაცა შესაწირზე რაც ქრისტიანობაში არის რომ აი ქრისტე ხო შეეწირა და მიდი ეხლა შეეწირეთ ყველანი ესე დაიხოცეთ თავები და რაღაც ისა რა ქვია შეეწირეთ იმას რომ ხალხი იყოს კარგად და რამხელა ის არის ჯერ ხო წინა სახეო და სახეხატიო და 1000 რამეს დაინახავენ ხოლმე გინდა სურამის ციხეში და გინდა იქა ჩიტიჩიორას ზღაპარს არჩევენ ხოლმე კიდე ეგრე რომ ეს ის არის ბარტყები ისინი არიანო რა ქვია წმინდანები რომელიც ეწირებიანო რაღაც ბოროტ მგელს მაგრამ ბოლოს მაინც მოვა მონადირეო და მაინც და დედას უტირებს და ნახეთ რამხელა ჭიდილია და რამხელა კონფლიქტია სამყაროში რომელიც უბრალოდ არის არ არის სამყარო ეს ჩვენი წარმოსახვებია რომ აქ რაღაცა კონფლიქტებია და ამბებია შინაგანი პროცესები არის გარეთ გასული სამყარო უბრალოდ არის თავის წესრიგით ხო და სურამის ციხეს რო დაუბრუნდა ეს ბავშვი რო ტირის და იხვეწება რომ და თან ეხა ნახეთ რაშია საქმე რომ ღმერთმა დაიფაროს რომ მართლა შეეწიროს იმიტომ რომ ეგ ფატალურად მთავრდება ეგეთი ციხის მშენებლობები რასაც ადამიანი აშენებს რომ რეალობაში არაფერი ეთკინოს გარედან მართლა თვითდაზიანებისკენ და ბოლოს სიკვდილისკენ მიმავალი გზები არის და ეგეთი დაცვები არის უამრავი ხო ჩვენ ვიცით მაგ სამყაროში ვცხოვრობთ იქნება ეს მიჯაჭულობები ადიქციები თვითდაზიანებები და 1000 სხვა რამ და სხვათა შორის ზოგჯერ ეს ადიქციები და მიჯაჭულობები ადვილი აღმოსაჩენი არ არის რაზეა ის ადვილი დასანახია რომ შეიძლება სვავს ვიღაცა ან რა ვიცი თამაშობს მაგრამ ის რომ შესაძლოა რაიმე რელიგიური იდეაზეა მიჯაჭული და დაჯაჭული შესაძლოა ვიღაცა ადამიანზე არის მიჯაჭული და დაჯაჭული და ეს ყველაფერი არის ეგ ციხეები რაშიც მე თავის საკუთარ შინაგან ბავშვს გამოამწყდეს და მსხვერპლად წირავს ამის დანახვა უფრო ძნელია ხოლმე აი ხა თამაშების და სმის და ნარკომანის დანახვა უფრო ადვილია თუმცა ეგეც ჭირს თვითრეფლექსიის დროს მაგრამ ადვილია და აი ეს რომ რაღაცა იდეა მაქვს მე ახლა რომელსაც ადიქციურად ვატრიალებ ჩემს თავში რომ აი მაგალითად რა გითხრათ ფაშიზმი ავიღოთ ხო ეგ წმინდა ის იყო ხო შეერწყა ხალხი ამ იდეას ფაშიზმს და ნაციზმს და არიქა და მან ვერც გაიგო ვერავინ რა მოხდა ხო რომ ამ ციხეს აშენებენ და თან ამ ციხეს ყოველთვის აქვს რაღაც დადებითი შინაარსი ესეთი პრაქტიკული და ანალიტიკური და სწორი და მართალი და აი ყველა მხრივ სწორია რა აბა არ უნდა ავაშენოთ ციხე აბა არ უნდა ჩავაყოლოთ იქ ბავშვი რომ ძლიერი იყოს ეს ციხე და რაღაც როგორ გითხრა რაციონალური ფსევდო აზროვნება და ამ დროს რა მოხდა აი რა მოხდა იქ და კინაღამ შემithრიეს ბავშვობაში მაგაში რომ აბა რა უნდა ექნა ამ ქალს ბავშვი ძალიან ის არის რთულია ბავშვისთვის რომ დადგეს რეალობაზე ის უსმენს გარეთ ადამიანებს ჩემთვის რთული იყო კინაღამ შემithრიეს მათ მაგრამ მეორე სხვა მე ფიქრობდი რომ რა შემზარავია ეს და სხვათა შორის დედაჩემს რომ მოუყევი მახსოვს სახში მოვედი და მოუყევი საშინელი ის არის მოთხრობა ის მეორე პოლუსში გადავარდა მოაშორე აქედან ეს ვინც გააკეთა და რაღაცა ესეთი კომენტარი გამიკეთა მახსოვს და ეს ძალიან დამეხმარა რომ ანუ მარტო მე არ აღვიქვა ამას საშინელებად და მე აი ეს სურამის ციხის ეს რაღაცა არქაული ძალიან საშიში ასე ვთქვათ ჩემთვის შინაარსი დამინახავს
როგორც პროექცია უკვე, როგორც ჩანს, სერიოზული შთაბეჭდილება მოახდინა ამ არც ვიცი რა დავარქვა მითოსმა, რომელიც მოვისმინა ხო სურამის ციხეზე, თუმცა ვიცი რომ აკეთებდა კაცობრიობა ასეთ რამეს. სამწუხაროდ აკეთებდნენ ისინი, ეხებოდნენ ადამიანს, ეხებოდნენ ბავშვს და ადრე გარედან ეხებოდნენ და პირდაპირ კოცონებზე წვავდნენ და სიხეებში აყოლებდნენ და ჩაქოლავდნენ ხოლმე და ეხლა ეს პროცესები უფრო რთული დასანახია. იმიტომ რომ შინაგან პროცესებში გადავიდა და გარედან აღარ ჩანს, მაგრამ აი მოდის ადამიანი ესე ქუჩაში დადის და შენ რა იცი იმაში რა ხდება. შესაძლოა სურამის ციხე მიდის გაგანია შინაგანად. შეიძლება თვითონაც არ იცის ეს. და ის რაღაცა ციხეებს აშენებს, როგორიც არის მაგალითად, მოდი ახლა ესეთი ინტრიგნული მაგალითები უნდა მოვიყვანო. მაგალითად ლამაზია, მაგალითად წარმატებულია, მაგალითად კარიერა აქვს, მაგალითად სახლი აქვს ისეთი რა, აი რაღაც მდიდრული, მდიდარია, მილიონერია, რაღაცა გამოჩენილი პიროვნება არის და რაღაცები და ამასობაში ამას მიაქვს შეიძლება მისი დღის და მისი ცხოვრების 100%. ანუ შერწყმულია აქ. და შინაგანი ბავშვი, რომლის შეწირვასაც ითხოვს ციხე რო ძლიერი იყოს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, იმიტომ რომ ჩვენ შინაგან სამყაროში მართლა ასეა. შენ თუ შინაგანი ბავშვის, ანუ ლიბიდო დავარქვათ ახლა ენერგია, გადაკეტე, სადაც უნდა მართლა მიდიოდეს ავთენტურ შემთხვევაში და სადღაცა სხვაგან გადართე. აი როგორც დინარეს რო გადააგდებენ ხოლმე სარწყავად, ხო? ეგრე თუ გადაისროლე შენი შინაგანი ბავშვის ენერგია, იმიტომ რომ იმას უდიდესი ენერგია აქვს სასიცოცხლო, კი ააშენებ ციხესაც და ცათამბჯენსაც. არ გაგიჭირდება ეგ. იმიტომ რომ ის საძირკველში ჩააყოლე, მაგრამ ის ამ დროს ტირის და არის ცუდად და ესე არ დარჩება. ანუ ესე არ დასრულდება, რომ აი ციხე აშენდა და მორჩა. ამითი არ მორჩება ეს ამბავი. შინაგანი ბავშვი რო ჩაყვება იმ საძირკველს და იქნება უბედურ მდგომარეობაში, ხო? იქ მერე გარდაუვალი არის ნგრევა. და მერე ისევ დაიწყება, რომ აი ადამიანის სინამდვილეში დესტრუქციულია. დესტრუქციული არ არის. სინამდვილეში ჩვენ ცხოვრობთ დესტრუქციულ კულტურაში გაუცნობიერებლობის გამო. და აი ამ ციხეებს ვაშენებთ, რომლებიც მერე უკვე რო გაუსაძლისი ხდება, იმიტომ რომ სურამის ციხეში რო ბავშვი ჩააყოლეს, ის ხო მოკვდებოდა, რა ვიცი, ბოლოს საწავიდოდა. ასევე აი ინკები და აცტეკები რო ადამიანებს წირავდნენ ღვთაებებს, ისინი ფიზიკურად იხოცებოდნენ, ეს ადვილია. და აი სულიერ სფეროში რო წავა ეგ ბრძოლა, ციხის ჩადგმა და იქ რო შინაგანი ბავშვი ქვეშ არის მოყოლილი, ის ძალიან დიდხანს არის ცოცხალი. შემთელი ცხოვრება ცოცხალი იყოს და არის ტანჯული. და აი ამ ტანჯვაში არის მერე თავით ფეხებამდე ესე გაჩხირული სოციუმი და საზოგადოება და დედამიწაზე მოსახლე არსებები და იქიდან მერე ამოდის ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში დემონები. და მერე ითვლება, რომ ადამიანი ბუნებით დემონურია. ნახე რა ცუდი შეფასებებია. რა თქმა უნდა დემონური იქნება, თქვენ წარმოიდგინეთ ციხეში რო ჩაგაყოლებენ, როგორი იქნები, რა ხასიათზე დადგები და რეებს გააკეთებ, ხო? ამიტომაც სადღაცა ხო არის წყვეტა ამ ყველაფრის და ძალიან მნიშვნელოვანია აქ ესეთი ფაქტი, რომ დედა აკეთებს ამას. ეხლა აქ კოლაელი ყრმებიც უნდა ვახსენო. დედა ჩემი თარგმნიდა კოლაელ ყრმებს და რაღაცებს მეკითხებოდა, იმიტომ რომ ადრე მე ძალიან რელიგიური ადამიანი ვიყავი. აი საშუალოზე ბევრად რელიგიური. თუმცა მგონი ფანატიკოსი არ ვიყავი, არ ვიცი. იმიტომ რომ სადღაც ადამიანი მაინც მეცოდებოდა ყოველთვის. არასოდეს არ მიფიქრია, რომ ადამიანის დედაც თქო რა. ხო, მადლობა ანა. საქმე რაშია, იცით მეგობრებო, თეთრი ფერი ძალიან მიხდება და ეხა თეთრი რომ მაცვია. არა, მხოლოდ ამაში არ არის, მაგრამ მეორე ნაწილს არ ვიტყვი. ხო და იმას ვამბობდი, რომ კოლაელ ყრმებში არის ესე, რომ ისინი ქრისტიანებად რომ მოინათლებიან, მერე მშობლები ხოცავენ მათ. ეს არის კოლაელი ყრმების წამება. ну მშობლები დედა და მამა მოდიან, ამ ბავშვების დედები და მამები და ქვებით ესე ჩაქოლავენ და ხოცავენ და ესე არიან ისინი წმინდანები, მერე შერაცხული. ხო და ეხლა რა ხდება? კოლაელი ყრმები როცა დაიწერა იმ საუკუნეში, დიდი მადლობა ანა, ძალიან მიხარია შენი შინაგანი ბავშვი თუ ბედნიერია. რა თქმა უნდა არ უნდა გაზრდა. შინაგანი ბავშვი 100 წლისაც რო იყო ბავშვია. ეს უესია. და ეხს კოლაელი ყრმები ეხა რატო დახოცეს მშობლებმა? იმიტომ რომ იმ საუკუნეში პირველი თუ მეორე საუკუნეა და ითვლება რომ ეს უფრო ძველია ვიდრე შუშანიკის წამება. და რატო ითვლება ეს რითი ამტკიცებენ? მშობლები როცა ხოცავდნენ შვილებს მაგ საუკუნეში, კანონით ეს არ იყო დასჯადი.
მე გავაჩინე, მე მოვკლავ. ესეთი აზრი იყო. ეხლა ღმერთი აქვს ეს გადაპროეცირებული. ღმერთმა დაბადა, ღმერთი მოკლავს, რა პრობლემაა. ნახეთ, ეს რწმენა. და ადრე მშობელს ჰქონდა ეგ ძალაუფლება. რაღაც პერიოდში დედას და მამას, რაღაც პერიოდში მხოლოდ დედას და ბოლოს აიკრძალა, რა თქმა უნდა, იმიტომ ადამიანი მიხვდა, რომ არაფერი ისეთი მე არ გამიჩენია. ეს ბუნებამ შექმნა ყველა. და რა უფლება მაქვს, ხო, მაგრამ ესე ჯეროდათ მაშინ რომ ადამიანმა გააჩინა და ნუ ყოველი ყმები ხო დახოცა და მშობლებმა და ის ბავშვიც სურამის ციხეში ვინც ჩააყოლა დედამ ხო ჰქონდა უფლება კანონის წინაშე მას ამის გაკეთების მაგრამ სიმბოლურად რო შევხედოთ მაშინდელი კანონი ასეთი იყო და სიმბოლურად რო შევხედოთ რა გააკეთა ანუ დაცვას და ცივილიზაციას და კულტურას იმიტომ რომ ეს სურამის ციხე ხო კულტურაა შეწირა სიცოცხლე ახალგაზრდა ბავშვის სიცოცხლე თავისი შვილის ანუ მომავალი. და ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს. შეწირვა ნიშნავს, რომ სიკვდილი იმ ბევრი ხალხის და იმ სოფლის იმდენად საშინელია და იმდენად რაღაცა კატასტროფულია, რომ დაეერთი მოკვდეს. და არ არის ეგეთი კატასტროფული, იცი? მოდი ყველან თავის თავს მიხედოს. და მოდი შესაწირებს, ნუ მოვითხოვთ ერთმანეთისგან და მივხედოთ თითოეულმა ჩვენგანმა ჩვენ თავს. და აღარ იქნება ეს სურამის ციხეები, რომლებიც მერე დესტრუქციულად დაინგრევა და ქვეშ ნანგრევებში ხალხი მოყვება. და თუ ამ 500,000 კაცის გადარჩენას იმ ერთი ბავშვის სიკვდილი ჭირდება, მოდი მე ესე ვიტყვი, რომ არა ბატონო, დახოცილა ის 500,000 კაცი. ოღონდ ეს ერთი ბავშვი არ არის მათზე ნაკლები მნიშვნელობით. და ეს ეხა მე რაც თქვი, სხვათა შორის, ეს ინფორმაცია, რომ ერთი ადამიანი ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც 500,000 მილიონი, 700 მილიონი, მილიარდი თუ რამდენის გნებავთ, ეს ინფორმაციაც უკვე გაშხერებულია კაცობრიობის ცნობიერებაში, ნახეთ, ერთი ყველასათვის და ყველა ერთისათვის. იმიტომ რომ თუ ადამიანობა რამეში არის და სიცოცხლის მნიშვნელოვანება კიდევ რამეში არის, ალბათ იმაშიც არის რას ვწირავ სიცოცხლისათვის და ალბათ ყველაფრის შეწირვა არ ღირს. მით უმეტეს მომავლის, მით უმეტეს ბავშვის, მით უმეტეს სიცოცხლის შეწირვა არ ღირს. თუ ეგეთია ჩემი სიცოცხლე, რომ მან შეიწირა, არ ვიცი, ესეთი სილამაზე ახლა რაც აღწერე, არა უშავს სიკვდილი ცხოვრების ნაწილია. ყველანი დავიხოცებით ერთ დღეს, ხო? ეს არის, რასაც მე ახლა ამ წამს შევიგრძნობ და მახსოვს, რომ ეს განცდა, რომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიაში. თავიდან შემოიტანა რომელიღაცა ქალმა ფსიქოლოგმა, ეხლა ვერ ვიხსენებ. იმიტომ რომ სადღაცა დედის ინსტინქტი ამას კარგად კარნახობს ადამიანს, თუ სოციუმმა არ ჩაუთრკუნა, რომ ის ერთი ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, ომის სტატისტიკაა ესე ისმის ხოლმე. ხო, ეს სიმძიმე არსებობს ადამიანებში, რომ ინდივიდი და ის ერთი ადამიანი რომ მნიშვნელოვანია, ამის ცხადგრძნობა ხანდახან დაფარულია ლამაზი აზრებით. 500,000 კაცი გადარჩება და რაღაცა მილიარდი კაცი გადარჩება და ასე თუ ვიფიქრებთ, ყოველთვის გვეყოლება შესაწირი ვიღაც და თუ გამოვხიზლდებით, მე შეიძლება მივხვდეთ, რომ თითოეული ადამიანი კი ერთი ყველასათვის და ყველა ერთისათვის. ალბათ ესე ჯობს. ეხლა დაგემშვიდობებით, ჩაწერა მაქვს და მე შემდეგ ლაივზე დავუბრუნდები თემით დედა თუ ცოლი. ესეთი თემა ავიღე. დროებით.